და უცხოეთის შემდეგ ისევ ახალი ამბები საქართველოდან ყინვების შედეგად შექმნილი პრობლემების ლიკვიდაციის პროცესს პრეზიდენტი პირადად დაკონტროლებს. ეს განცხადება დღეს მიხეილ სააკაშვილის პრესპიკერმა გააკეთა. მანენა მანჯგალაძის თქმით, ყველა სამსახური 24 საათიან რეჟიმში მუშაობს, რამაც პრობლემების აღმოფხვრა უმოკლეს ვადებში შეძლო. დღესვე მიხეილ სააკაშვილი თბილისის მერის ინიციატივას გამოეხმო, რომლის თანახმადაც თბილისში უსახლკაროთათვის დროებითი თავშესაფარი გაიხსნება. ეული ქმედებების შედეგად ბევრი პრობლემა რომელიც შესაძლებელი იყო ამინდობისა და სტიქის მიუხედავად უნდა ითქვას რომ პრაქტიკულად ყველა სამსახურისა და შესაბამისი უწყების საკმაოდ ოპერატიული ქმედებების შედეგად ბევრი პრობლემა რომელიც შესაძლებელი იყო რომ წარმოქმნილიყო თავიდან იქნა აცილებული. გაწეული სამუშაოების შედეგად პრობლემა ისეთი სახე არ მიიღო როგორც სამწუხაროდ მთელ რიგ ქვეყნებში. უნდა ითქვას რომ საქართველოს პრეზიდენტის მიერ პირად კონტროლზეა აყვანილი ენერგეტიკული და ინფრასტრუქტურული სამსახურებისა და სამინისტროების მუშაობა, კონტროლზეა აყვანილი თითოეული რეგიონი. კოორდინირებულად მიმდინარეობს მუშაობა ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან. დავალებები როგორც ისეთ პრეზიდენტმა გუშინად გასცა, ეს ხება დამატებითი სპეცტექნიკის შეძენას, რომელიც სპეციფიკური რეგიონებისთვის იქნება აუცილებელი სწორედ ასეთი დითოლიანობის დროს. პრეზიდენტი ასევე მიესალმა იმ ინიციატივას, რომელიც დედაქალაქის მერიიდან წამოვიდა, ეს ხება თავშესაფრების ამოქმედებას და ამ მიმართულებით გარკვეული ღონისძიებების გატარებას ამ ობიექტებზე მოქალაქეებს, ვისაც ამგვარი სახის პრობლემები აქვთ, შეუძლიათ თავში აფარონ ყინვას სიცივეს უამინდობას. ასევე მინდა შეჩერდე კიდევ ერთ საკითხზე, ეს ხება პრეზიდენტის გუშინდელ შეხვედრას საპარლამენტო უმრავლესობასთან. შეხვედრაზე რამდენიმე საკითხი იქნა გამოკვეთილი და ყურადღება იქნა გამახვილებული. პირველ რიგში ეს იყო პრეზიდენტის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. საუბარი იყო იმ შედეგებზე, რომელიც მიღწეული იქნა ვაშინგტონში მოლაპარაკებების დროს პრეზიდენტ ობამასთან, აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ეს ეხებოდა თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობების თემას, საქართველოს თავდაცვის უნარიანობის საკითხს, თავისთავად საქართველოში მიმდინარე პროცესებსა და რეფორმებს.